მე ვფიქრობ, რომ ოთის მასშტაბებელი იქნება ხან ისეთი, ხან ასეთი, მაგრამ უნდა იყოს ოთის გამოსავალი უნდა ვეძებოთ ჩვენი თავიდან. ანუ მე ვფიქრობ, მასშტაბებელშიც არის გამოსავალი ის, რომ დამოკიდებულება და დამოკიდებულება პირველ რიგში ის, რომ როდესაც მასშტაბებელი რაღაცას ასწავლის მოსწავლეს, მე ვფიქრობ, ჩემი გადმოსახედიდან არის პირველ რიგში ის, რომ უნდა შეაყვაროს ეს საგანი. თუ არის ვალდებულება ის, რომ აუხსნას და 40 წუთში საკლასო ოთახიდან გაუშვას, დარწმუნებული ვარ, ვერც ერთი ბავშვი ვერაფერს ვერ შეიძლება. ჩემ თავზე ვისაუბრებ, იმიტომ რომ მე როდესაც რაღაც კოლეჯში ჩავაბარე მუსიკალურში, ნუ მოხდი ისეთ მასალებთან, რომელიც იყო აი მე ვფიქრობ ყველაზე კარგი და ყველაზე მკაცრი, ყველაზე მოთხოვნადი. მომთხოვნადი. და პირველ გაკვეთილზე რომ მოხდი, რაღაც დავალება შევასრულე ისე, რომ აი რაღაცა მოვალეობის მხრივ გავაკეთეს ყველაფერი, მაგრამ რაღაც და ნუ რაღაც თავის შენიშვნაც მომცან, იმ შენიშვნას ვერ ვიყო, ისე მკაცრად მომთხოვა ყველაფერი, რომ აი გავედი საკლასო ოთახიდან და ნუ ჩემ ფსიქოლოგის მომენტი იყო, რომ აი ძალიან რაღაც ისე მეთქა, ხო გავაგრძელო თუ არ გავაგრძელო, მაგრამ დამოკიდებულება ამ ყველაფრის მიმართ ის იყო, რომ მე მიყვარდა ეს საგანი. ანუ თუ არ გიყვარს რაღაცა, რასაც აკეთებ. თქვენ ჩაიქნებდეს ხელი, ხო? ყოველთვის ჩავიქნებდი ხელს და ყველა ჩაიქნებს ხელს, მაგრამ გამოსავალი ის არის, რომ მე მიყვარდა ეს საგანი და მივხვდი, რომ მოდი ახლა ამას გავაკეთე მე და მეორეჯერ ამას შენშოს აღარ მოვაცემებ და ყოველთვის მე ისე აეწყო ჩვენი ურთიერთობა, რომ აი მართლა კარგი არის. და თუ მასწავლებელი შეგაყვარებს საგანს, მე ყოველთვის ვცემ მას ადამიანს პატივს და მასწავლებელს. მაშინ არის რაღაცა ღირებული უკვე მასწავლებლის მხრიდან ეს, რომ აი გაყვარებს საგანს და შენც უკვე მიყვები მასწავლებელს და გიყვარს ეს და რაღაცა პროგრესირება არის ამ საგანში. ვერანაირად პროგრესირებას ვერ მიაღწევს ვერც მოსწავლე და ვერც მასწავლებელი რაღაცა ფორმალურობის გამო რა. ეს არის გამოსავალეობის მოხდის. მოვალეობის მოხდის გამო, დიახ. და გამოსავალი ყოველთვის არის თქვენ თავში რა ბავშვებო. რა როდესაც რაღაცა კითხვა გაგიჩნდება, თქვენ თვითონ უნდა გასცეთ. სხვა ვერაზოს პასუხს ვერ გასცემს იმას, რაც თქვენ გაინტერესებთ. პირველ რიგში ყველა ბავშვმა უნდა დაძლიოს შიში, ანუ მეც ქონდა ეს შიში. ანუ ეს იყო შიში არ უფრო იყო მე მგონი პასუხისგებლობა ჩემი მომავლის მიმართ. ანუ რა უნდა გავაკეთო? ჩემი მშობლები ყოველთვის მეც მთხოვდნენ იმას, რასაც ვაკეთებდი. ვაჟა, მეტი გააკეთე, მეტი გააკეთე. იცი, ამ ცხოვრებაში ძართულია ცხოვრება. შეიძლება ამ მუსიკით რაღაცა ბევრი ვერ გამოგივიდეს, ბევრი ვერ გააკეთო, მაგრამ მე იმდენად მიყვარდა ეს ყველაფერი, რომ აი ძალიან ბევრი უთანხმოება მქონდა ჩემი მშობლების მიმართ. ანუ სკოლის ასაკში კი ვსწავლობდი, თან რაღაც მუსიკაზე დავდიოდი რაღაცა, მაგრამ მე გადავედი კოლეჯში ჩავაბარე. კოლეჯში რომ გადავედი, მე ფიქრობდნენ, რომ მოდი, ახლა სტომატოლოგიურზე ჩავაბარებს, იმიტომ რომ ბევრი ოჯახში რაღაცა სტომატოლოგიურზე აბარებს რაღაცა რაღაცა. მაგრამ არა, ყოველთვის აი ეს ჩემი გავიტანე, ანუ ეს იმ მხრივ იყო, რომ უკვე მე ჩემ თავში დარწმუნებული ვიყავი, რომ მე ამას გავაკეთებ და მე ეს მიყვარდა. თუ ყოველთვის ქონდა მე მართლა გამომივან, ეტ ამდეს რო ვაკეთებ რაღაცა რო არ უჯერებს, შეიძლება გამოვიდეს, შეიძლება არ გამოვიდეს, მაგრამ ყოველთვის აი მოტივირებული ვიყავი ჩემ თავში და ყოველთვის დარწმუნებული ვიყავი, რომ თუ რაღაცას დაისახავ მიზანს, ის ყოველთვის გამოგივა. არ არსებობს არასოდეს აიღო ორი პროფესია ადამიანმა და ორივეში ძალიან მაგარი იყო. არ არსებობს. უნდა აიღო ერთი პროფესია, რომელიც შენ ძალიან გიყვარს, არ აქვს მნიშვნელობა ამ პროფესიას და უნდა გააკეთო ბოლომდე. მე ასე ვიყავი, ყოველთვის ასე ვფიქრობდი და დღესაც ასე მოვდივარ და მივდივარ იმ მიზნისკენ, რომ რაღაცას მეტი გავაკეთო და პროგრესი განვამვითარო ჩემ თავში და დღესაც ვხედავ ამ პროგრესს ჩემ თავში. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ რაღაცა კიდე ვისწავლო, დაამთავრე კოლეჯი, დაამთავრე ინსტიტუტი, მე და ნოდიკო ლონდონში ვსწავლობდით, დაამთავრე ლონდონი, მაგრამ ამით კიდე ვერ დავკმაყოფილდი და კიდე მინდა რომ წავიდე და კიდე რომ ვისწავლო. ანუ ეს არის, ყოველთვის დარწმუნებული უნდა იყოს საკუთარ თავში, რა გინდათ. არავისგან არ უნდა იყოს ძალდატანებით რაღაცა, იცი, დღეს ეს უფრო გამოგივა ვიდრე ეს. რა გიყვართ, რა გინდათ? როდესაც ამას დაუსმეთ თქვენ თავს და იპოვით პასუხს, აი ეს არის მე მგონი სწორი გზა. თუ ვერ იპოვით, ну, მშობლებსაც უნდა დაუჯეროთ, ყოველთვის შეიძლება მშობლებიც რაღაც მომენტში ჩვენზე მეტი ესმით და ჩვენზე მეტი უნახავთ ამ ცხოვრებაში, მაგრამ არ ვიცი, ყოველთვის საკუთარი თავიდან უფრო მეც ნახავ ვიდრე სხვისი მაგალითებიდან. ამიტომ ყოველთვის დარწმუნებული უნდა იყოთ თქვენ თავში და პირველ რიგში რაღაცა სიყვარული უნდა იყოთ რაღაცა პროფესიის მიმართ. აი მართლა თუ გიყვართ, სიყვარულით უნდა აკეთოთ. რაღაცის გამო არ უნდა გააკეთოთ, რომ აი ამაში მეტი ფული შევება და ამის გამო ამას მივაღწევ. არასოდეს მე ვფიქრობ, რომ ეგრე არ ხდება. ყოველთვის არის мотиваცია რაღაცა სიყვარულში და
ურთიერთ დამოკიდებულებაში თქვენი პროფესიის მიმართ და საერთოდ ყველაფრის მიმართ რა.